ვარ პაფი, მე ვარ პაფი. ტელეფონის რაფი, ტელეფონის რაფი. პაფი ყველგან, პაფი ყველგან. ჯდება, ჯდება. სადაც კარგი ხდება. სადაც. ფაფი. დღეს სად წავიდე? ვის დავეხმარო? დატრიალდი გლობუსო. გისმენთ. გამარჯობა, ფაფი ხართ? დიახ, ფაფი გახლავათ. თქვენი დახმარება გვჭირდება. რით შემიძლია გემსახუროთ? ჩვენ ძალიან გვინდა თქვენი დახმარებით შინაური ფრინველები და ცხოველები გავიცნოთ. დიდებული იდეაა, აუცილებლად დაგეხმარებით. რა გიქრა? კიო, აუცილებლად დაგეხმარებითო. დღეს დაკავებული ვარ და ხვალ დილიდან აუცილებლად შევუდგები თქვენი სურვილის შესრულებას. ხვალ დილიდანო. გავესაუბრები და გავიცნობ შინაურ ფრინველებს და ცხოველებს. მერე გადავიღებ, ჩემ YouTube გვერდზე ავტვირთავ და ამ ფილმის ნახვა ყველას შეიძლება. რა კარგია ფაფიო, რა კეთილი არიო, მეგობრები ვართო, გული გახსნა ართო. რა კარგია ფაფიო, რა კეთილი არიო, მეგობრები ვართო, გული გახსნა ართო. დილით ადრე ავდექი. ხელპირი დავიბანე, მივირთვი გემრიელი ფაფა და გავუდექი იმ ლამაზი სოფლისაკენ გზას, სადაც კეთილი შინაური ფრინველები და ცხოველები ცხოვრობენ. პირველი ვინც შემხვდა იყო მამალი. მივედი და გავესაუბრე. დილა მშვიდობისა მამალო. რას აპირებ ამ დილა ადრიან? ყივილს. რატომ? მე ვარ მამალი, მიყვარს ყივილი გაგაღვიძებთ ყველას. დილით ღივის მამალი, რა კარგია, რა კარგი. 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 ეს ჩემი შვილია, წიწილა. თქვენ რა გქვიათ? ქათამი, რა თქმა უნდა. თქვენი ძირითადი საქმიანობა რა არის? მე ვარ ქათამი. ვდებ კვერცხებს და ვკაკანებ. ძალიან სასიამოვნო იყო თქვენი გაცნობა. ჩვენთვისაც. ლა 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 ლა. გამარჯობა. შეიძლება გავიცნოთ ერთმანეთი. დიდი სიამოვნებით. მე ვარ ფაფი, ვეძებ მეგობრებს. მე ვარ ინდაური. აი ასეთი ხმა მაქვს. ეს ჩემი შვილია. ჭუკი. ჩვენ ახლახანს დავმეგობრდით, ვისეირნებ ბევრსო. ვინ შეგვხვდება მას გავუცდით მეგობრობის ხელს. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? წყალი თბილია? ჩამოხდი, ჩვენთან ერთად იჭყუმპალავე. კარგი ცურვა გცოდნია. მე ვარ ფაფი, ვეძებ მეგობრებს. მე ვარ იხვი, მიყვარს ცურვა და ყიყინი. ეს ჩემი შვილია, ჭუკი. კარგი იყო თქვენთან ერთად ჭყუმპალაობა. სხვა დროსაც გამოგივლით. მომავალ შეხვედრამდე. ლა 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 ლა. გამარჯობა პატივცემულო. თუ შეიძლება გაგვაცანით თქვენი თავი? მე ვარ ციცარი, ძალიან ლამაზი ხმა მაქვს. ეს ჩემი შვილია წიწილა. აღფრთოვანებული ვარ თქვენი ხმით. მეც მშვენიერი ხმა მაქვს. თქვენ რა გქვიათ? მე ვარ ბატი. მიყვარს ყიყინი. ეს ჩემი შვილია. ჭუკი. თქვენი ნებართვით დაგემშვიდობებით. ბედნიერ მგზავრობას გისურვებთ. შეიძლება გესტუმროთ? რა თქმა უნდა. ალე ჰოპ! მე ფაფი ვარ. მე და ჩემ მეგობარ ბავშვებს ძალიან უნდათ თქვენი გაცნობა. მე ვარ ძაღლი. ვიცი კარგი ყეფა და ღრენა. ეს ჩემი შვილია, ლეკვი. დიდი მადლობა გულთბილი მიღებისთვის. ნახვამდის! ტელევიზორში ვიქნებით? რა თქმა უნდა. გამარჯობა, რას ათვალიერებ? ტალახის გუბეს ვეწებ. აბაზანები უნდა მივიღო. თქვენ რას ეძებთ? მეგობრებს. მე ვარ ღორი. ვიცი კარგი ღრუტუნი. ეს ჩემი შვილია, კოჭი. სასიამოვნო დასვენებას გისურვებთ. თუ სადმე წუმპე შემხვდა, აუცილებლად შეგატყობინებთ. მე როგორც მივხვდი, გამარჯობა მითხარით. დიახ, პატივცემულო. როგორ მოგმართოთ? მე ვარ ტელეფონი ფაფი. ბავშვებისთვის ვიღებ ფილმს კეთილ შინაურ ფრინველებზე და ცხოველებზე. მე ვარ კამეჩი. ეს ჩემი შვილია ზაქი. გადაღებულია! დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. ფრთხილად! ცოტა კი დავიღალე. რას საქმიანობთ? ბავშვებს ძალიან უნდათ შინაური ფრინველების და ცხოველების გაცნობა. ძალიან საინტერესოა. თუ შეიძლება გააცანით თქვენი თავი. მე ვარ კატა. ეს ჩემი შვილია კნუტი. ბავშვებს ძალიან გაუხარდებათ. ნახვამდის! ბედნიერად. გამარჯობა. ჩემთან არსებული ინფორმაციით თქვენ ხართ ცხენი. დიახ, არ ცდებით. მე ვარ ცხენი. ეს ჩემი შვილია, კვიცი. კიდევ რა ძლიერი მხარეები გაქვთ? ძალიან სწრაფად დავრბივარ და გასაოცარი ხმით ვჭიხვინებ. დავემშვიდობე ცხენებს და ვესტუმრე ერთ ძალიან საინტერესო და მშრომელ ცხოველს. გამარჯობა. დღეს ბევრი სამუშაო გაქვთ? დიახ, ძალიან ბევრი. როცა სამუშაო არ გვაქვს, ზურგები გვეფხანება. თუ შეიძლება წარმოგვიდგინეთ თქვენი თავი. მე ვარ ვირი და ვიცი ყროვრიმი. ეს ჩემი შვილია ჩოჩორი. კარგად. ბევრ სამუშაოს გისურვებთ. ბავშვებს მოკითხვა გადაეცი. დედა, ვიღაც მოდის. ლა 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 ლა. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? კარგად, გმადლობთ. თქვენ როგორ გიკითხოთ? მეც კარგას ვარ. ძალიან მინდა თქვენი გაცნობა. მე ვარ ძროხა და მე ვღმუი. ჩემ შვილს ჰქვია ხბორ. დიდი მადლობა რომ დრო დამithმეთ. დროებით! ამბავი მოვიდა, რომ ბავშვებს ჩვენი თავი უნდა გააცნო. მართალი ბრძანდებით. თქვენ რა გქვიათ? მე ვარ თხა. ვიცი კიკინი და რქენა. ეს ჩემი შვილია თიკანი. დიდი მადლობა. აღარ მოგაცნენთ. ლა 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 ლა. ბევრი ბალახი უნდა ჭამო, რომ გაიზარდო. გამარჯობა. გაგვაცანით თქვენი თავი. მე ვარ ცხვარი. ეს ჩემი შვილია ბატკანი. დიდი მადლობა. ნახვამდის. ასე მალე მიბრძანდებით? დაგვეწვიეთ ბალახზე. დიდი მადლობა. სხვა დროს დაგეწვევით. ახლა უნდა გავიქცე. სულ მოუთქმელად მელოდებიან ბავშვები. გადაღებულია! რა კარგია ფაფიო, რა კეთილია..